გამარჯობა. წინა ვიდეოში როგორც დაგხვდით, დღეს ვისაუბრებთ red style-ზე და გაჩვენებთ როგორ გამოიყურება ვიზუალურად მანქანა გარედან. Red style-ი რო გითხრათ, ეს არის ისეთი ვიზუალის მქონე მანქანა, რომელიც გამოირჩევა ნაკლების აღებავით, მეტად დაფარული არის ჟანგი და გაფორმებულია ძველი უსარგებლო ნივთებისგან. ამ მანქანასაც თავისი ისტორია აქვს, რატო გამოიყურება ესე. ყიდვისთანავე ყოველთვის მქონდა იმის განწყობა, რომ ჩემი მანქანა რაღაცით განსხვავებული ყოფილიყო ჩვეულებრივი Golf 3-ისგან. და რაღაც YouTube-ზე უყურებდი ვიდეოებს, რა შეიძლება გაკეთებულიყო ამისთვის. ერთ-ერთ ვიდეოს წავაწყდი, Bacho car modes-ის ვიდეო არის, სადაც ორი ადამიანი აჟანგებს Golf 3-ს თავიდან ბოლომდე. ერთ-ერთი ავტოშოუსთვის და როცა წაიყვანეს ამ ავტოშოუზე ეს დაჟანგული Golf 3, ძალიან დიდი ემოციები და ინტერესი გამოიწვია ამ მანქანამ, იმიტომ რომ ერთადერთი იყო მსგავს სტილში. და მეც ძალიან მომეწონა ვიზუალურად როგორც გამოიყურებოდა და გადავწყვიტე რომ კაპოტი და წინა ფრთა დამეჟანგებინა, იმიტომ რომ მანამდე ავარია მომივიდა და ვიფიქრე სანამ გამოცვლი, მეც ვნახავ რეალობაში როგორ მიიღება ეს ეფექტი. დავაჟანგე და როგორც კი ქუჩაში გავედი მანქანით, ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია რეალურად. ძალიან სასიამოვნო მომენტია, როცა შენ მანქანა შორიდან უყურებ, ხალხი როგორ მიდის და უღებს სურათებს და აინტერესებთ როგორ გამოიყურება. მერე Facebook გვერდებზეც მომხვდა თვალში ჩემი მანქანის ფოტოები. უამრავ მოწონებას და კომენტარს აგროვებდა და მივხვდი რომ ამ სტილით შეიძლებოდა ყოფილიყო ჩემი მანქანა განსხვავებული არა მარტო თავისი მოდელებისგან, არამედ ყველა იმ მანქანისგან, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არის, იმიტომ რომ red style-ში მარტო ეს მანქანა არის. ეს ერთადერთი პროექტია. ვიდეოში როგორც ნახეთ, კაპოტი აყენია ეხლა სხვა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ნაავარიები კაპოტი იყო და ეხლა ძრავი სხვა აყენია, რეალურად უფრო ჩქარადადის მანქანა და იმ კაპოტით დაზიანებულით უკვე საიმედო აღარ იყო გადაადგილება, იმიტომ რომ ნებისმიერ დროს შეიძლება დაახტილიყო, მაგრამ როგორიც აყენია ეხლა ძალიან არ მომწონს და ბევრი ადამიანს ასე ვთქვათ, გავცემ თან ვიდეოთი პასუხს, რომლებსაც უნდოდა მაგალითად თანაც მოტოციკლის რაღაც დეტალი დაეჟანგებინა, ან რაღაც ნივთზე ვინტაჟური ეფექტი მიეღო. ეხლა დავაჟანგებთ ამ კაპოტსაც და რეალურად თქვენს ნახავთ, როგორ ხდება ამ ეფექტის მიღება და შენარჩუნება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია დაჟანგვის მერე დაფარვა ლაქით, რომ ჟანგბადი აღარ მოხდეს და ის ეფექტი შენარჩუნდეს, რასაც მივიღებთ. ამიტომ ახლა გაჩვენებთ, რეები არის ამისთვის საჭირო და თან დავაჟანგოთ კაპოტიც. ეს არის ყველა ის საჭირო შემადგენლობა, რაც დაგვრჩება კაპოტის დასაჟანგებლად. პირველ რიგში უნდა მოხსნათ საღებავი, რომ დაგვრჩეს მხოლოდ რკინა, რისთვისაც გამოვიყენებთ ბოდიშვიდას. ეს არის ქიმიური ჟელე, რომელიც ათავისუფლებს რკინას საღებავისგან და ასევე დაგვრჩება ფუნჯი, რომ ეს ჟელე თანაბრად გადავანაწილოთ კაპოტზე. ამ საღებავის ასაფხეკად კი საჭირო იქნება ესეთი საფხეკი, ეგრეთ წოდებული შპატელი და თავის დასაცავად პირბადი და ხელთათმანები, იმიტომ რომ საკმაოდ ძლიერი ქიმიური ჟელეა და არც სასიამოვნო არაა კანთან შეხებისას. დასაჟანგად კი დაგვრჩება ძმარი, მარილი და წყალბადის ზეჟანგი. ამ სამი ინგრედიენტის ერთმანეთთან შეზავებით მივიღებთ ქიმიურ ხსნარს, რომელიც რკინაზე მოხვედრისას მომენტალურად გარდაიქმნება ჟანგად. ეს კი ჩვეულებრივი ფანჯრების საწმენდის სითხის მისასხმელი პლასტმასია, რომელსაც ამ ხსნარის კაპოტზე დასასხმელად გამოვიყენებთ. უმჯობესია 2 ცალი იქონიოთ, იმიტომ რომ ხანდახან მარილი იჭედება და აღარ ასხავს სითხეს. ეხლა კი წავუსვათ ბოდიშვიდასი კაპოტს და ნახავთ როგორც მოქმედებს საღებავზე. შედეგის მხრივ ვფიქრობ, რომ ამ ჟელემ უკვე საკმარისად იმუშავა, ეხლა ავაცალოთ საფხეკით და ვნახოთ რა შედეგი გვაქვს.
What is freedom? I think I stole this from Bob Dylan, but maybe I stole this from Woody Guthrie. Freedom for me is waking up. როგორც ხედავთ, ბოდიში და სიმართლად იდეალურად ვერ გაუმკლავდა საღებავს, თუმცა უმეტესობა მაინც მოაშორა, მაგრამ გრუნტს უკვე ვეღარ დაეჭიდა, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ 30 წლის წინ ან უკეთესად ღებავდნენ და მეტად აქცევდნენ ყურადღებას ღებვის ხარისხს, ან თვითონ ხსნარი არის ვადაგასული და იმდენად დიდი ძალა უკვე აღარ აქვს. მაგრამ ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მოსაშორებელი არის მაინც ეს გრუნტი და უკვე საქმე ცოტა მძიმე არტილერია უნდა ჩავთოთ. კუთხსახეხი, ეგრეთ წოდებული ბარგალკა და ზუმფარა 40-იანი და 100-იანი. ასევე დაგჭირდება სათვალეები და ისევ პირბადი. გრუნტით მოვაშორეთ, მთლად ბოლომდე არ მომიშორებია, ესე პატარა ლაქებს უტოვებ ხოლმე, იმიტომ რომ ადრე რო დავაჟანგე, მაშინ ისე დატოვებული მქონდა, როგორც ხედავთ და აქაც ავტოვე, რომ ცოტა ერთიანობაში ყოფილიყო. მანქანა ეხლა ძალიან დაიმტვერა, წყალს გადავავლებ და ისევ გავაგრძელებთ ჟანგვას. One of the best to ever do it. ეხლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ დაჟანგვის პროცესზე. ერთმანეთს შევავარებთ წყალბადიზე ჟანგს, ძმარს და მარილს და რკინაზე მოხვედრისას თავად ნახავთ, რომ დაჟანგვა მომენტალურად დაიწყება. ძმარი რაც დაგვრჩა მთლიანად ჩავასხავთ. დაახლოებით 250 გრამი გვაქვს დარჩენილი, იმიტომ რომ თვითონ ეს ბოთლი 9 ლიტრიანია. შემდეგ დაგჭირდება წყალბადიზე ჟანგი. ესენი თითო 100 მილიგრამიანები არის. ორივე ჩავასხავთ. და რა თქმა უნდა მარილი გემოვნებით, თუმცა არც უნდა გადავამლაშოთ. შეგვიძლია უკვე დავასხათ, მაგრამ საბოლოო შედეგს მაინც სავარაუდოდ ხვალისთვის მივიღებთ, იმიტომ რომ მაინც ჭირდება მთელი დღე 24 საათი, რომ რეაქცია ასე რომ თქვა ბოლომდე დასრულდეს. ეხლა დავიწყოთ, სხვა აღარაფერი აღარ დაგვრჩენია. და ნახოთ რა შედეგი გვექნება. დაახლოებით 9 საათში უკვე ესეთი შედეგი გვაქვს. მაგრამ როგორც გითხარით, მინიმუმ 24 საათი ჭირდება, რომ უკვე სრული სახე მიიღოს დაჟანგულმა კაპოტმა. ეხლა უნდა გადავიყვანო ის ადგილას, სადაც წვიმა და წყალი არ მოხვდება, იმიტომ რომ დროისგან გაჩენილი ჟანგი არ არის ეს, ქიმიური ჟანგია და წყლის მოხვედრის შემთხვევაში ეგრევე ჩამოირეცხება. მე დალოდება მომიწევს, თქვენ კი უკვე საბოლოო დასრულებულ შედეგს ნახავთ. დაგიბრუნდით ისევ 48 საათის შემდეგ უკვე ესეთი ეფექტით, როგორცაც ხედავთ, ვფიქრობ, რომ საკმაოდ ლამაზი გამოვიდა.
უნდა კი გითხარით, რომ 24 საათი დაჭირდებოდა, მაგრამ სავარაუდოდ ძმარი არ იყო ძლიერი და 2 დღე, ამიტომ მოანდომა, რომ ესეთ ვიზუალზე მოსულიყო. ეხლა კი მთავარია ამ ეფექტის შენარჩუნება, რისთვისაც გეტყვით, როგორ უნდა მოვიქცეთ. ეს ვიდეო რაც შეეხებოდა იმ საკითხს, თუ როგორ ხდება ჟანგის ეფექტის მიღება მარტივად და სწრაფად, მაგრამ ამ ყველაფერს რა თქმა უნდა შენარჩუნება სჭირდება, რასაც მომდევნო ვიდეოში აგიხსნით. იმიტომ რომ დაახლოებით 10 დღე კიდევ არის საჭირო, რომ გასუფთავებული რკინის ფორებში ჩვენი ჟანგის ეფექტი კარგად ჩაჯდეს და ლაქის დასხმის დროს, ასე რომ ვთქვათ, პრობლემა არ შეიქმნას და ერთმანეთში არ აიჭრას, არ აერიოს. ამ ყველაფერს კი მომდევნო ვიდეოში ნახავთ დეტალურად, ზემოდან რაღაც ვიზუალური ეფექტებით გასაფორმებელი არის, ასე რომ დაელოდით შემდეგ ვიდეოს, გამოიწერეთ არხი, რომ მსგავს და არა მარტო მსგავს საინტერესო ვიდეოებს არ გამორჩეთ. მე კი დღეისთვის დაგემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის და დროებით.